წვეთ. ეთერში ვართ. უკვე ეთერში ვარ, ძალიან სასიამოვნო ამბავი მოხდა გუშინ, ესე ქუთაისიდან დავბრუნდა პირდაპირ აღმოჩნდი აი იმ სიუჟეტში, რომელიც ახანახა ჩვენმა მაყურებელმა, არ ვიცი ამას როგორ ახერხებს გიორგი კეკელიძე, იმიტომ რომ ეუჯერ გულაპარაკია მის შესახებ როგორც პოეტის და პროზაიკოსის შესახებ, მაგრამ როგორ ახერხებს ასეთი კარგი მენეჯერი იყოს და ამდენ ნოვატორულ კრეატიულ საქმეს თავი მოაბას, მე ეს არ ვიცი გუშინ. არ თითქოს ყოველდღე გავდივარ ხოლმე იმ ადგილას, სადაც ახალი ცენტრი გახსნეს ბიბლიოთეკის. ეს არის ყოფილი საბურთალოს ქუჩა, ამჟამინდელი სულხან ცინცაძის ქუჩა 63 ნომერი. გაიხსნა გუშინ კონკრეტულად ახტანგ როდონას სახელობის ოთახი და არის უამრავ ესე წერილობასთან, ლიტერატურასთან დაკავშირებული, სხვაშორის ისტორიასთან, აი უამრავ მოძრაობასთან, რომელიც მნიშვნელოვანია საქართველოსთვის საერთოდ და გადასარევი გარემო. ისეთი კარგი გარემო, აი დაუჯერებელი ესე იმ უბნისთვის, არ ვიცი შესანიშნავ წინარი, რადგან ღვინის დღე გვაქვს დღეს, ცნობილი ადგილი, სადაც მე აუცილებლად გავილხომე თითო ჭიქას მივირთვენ ბუდიში 8000 მოსავალია და გადმოხვალ, მივირთვენ, გადახვალ წიგნებში, გადმოხვალ სუადვილე ქუჩის გადაღმა, გადამოღვა 63 ნომერი სულხან ცინცაძის და გიორგის დიდი მადლობა. როგორ ახერხებს მე არ ვიცი ყველა ფენომენია. სოფლის საქართველოში ნებისმიერ სოფლის ნებისმიერ სკოლას ამარაგებს ნებისმიერი წიგნით და მადლობის მეტი მართლა არაფერი არ გვითხმის და მე რამდენიჯერაც ვქონია შემთხვევა რომ მივმართე რომ რომელიმე სოფლის მინდა და დავხმარებოდი, არც ერთხელ არ მახსოვს რომ უარიო თქვას, მეტიც ხშირად თვითონაც წამოსულა და ერთადაც ყოფილიყავ და ეს არის დაუჯერებელი ამბავი მართლა. აი უჩვეულო ქართველია რომ ასეთი შემოქმედებითი ცხოვრებას ხდის და ასეთი მენეჯერულიც და კრეატიულიც და ორგანიზებულ ადამიანებს რეგულარულად შეუძლიათ გაუყონ ასე წიგნების ხებს და დატოვონ საჯარო ბიბლიოთეკაში თუ გნებავთ მიათითო თავენ სახელი, იმიტომ რომ ამის მენეჯმენტს აკეთებენ რომ მიაქვთ წიგნები და ყველა შეგვიძლია ამაში მონაწილეობა მიიღოთ, მარტო გიორგი არ იყოს. ხო, გაწოლებული. ესე იგი, ვისაც სურს რომ ვიღაცას აჩუქოს, ციცის რომ ყველას არ შეუძლია ყინვა, შეუძლია მეიტანოს, ესე იგი, ეროვნულ ბიბლიოთეკაში, საჯარო ბიბლიოთეკაში და ამ წიგნებს მე გადაუნაწილებენ მთელ საქართველოს, რომ კი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ეს არის წერა-კითხვის გავრცელება, რომ წიგნები გაუნაწილო უკვე წაკითხული წიგნები ადამიანებს. ნამდვილად ასეა. კი. კი ბატონო, კი ბატონო, დაგვიანებით გავაგზელო თქვენის ნებო. კი ბატონო. არის ვახსენ ესე